ჩვენს ეთერში გასულ რეპორტაჟს რეაგირება მოჰყვა ხაშურში რკინიგზის გადასასვლელის მიმდებარედ. მიწისქვეშა გადასასვლელის სარეაბილიტაციო სამუშაოები დაიწყო. ძნელაძის ქუჩაზე არსებული გადასასვლელი ქალაქის ორ ნაწილს, რომელსაც რკინიგზა ყოფს, ერთმანეთთან აკავშირებს. როგორც გამგეობაში აცხადებენ, გადასასვლელის მოუწესრიგებლობა მოსახლეობის სიცოცხლისთვის საფრთხეს წარმოადგენს. პროექტის ფარგლებში დაგეგმილია გადასასვლელის სრული რეაბილიტაცია, დამონტაჟდება განათების სისტემა, დაიგება ახალი ქვის ფილები კიბის საფეხურებზე და მოეწყობა სანიაღურე სისტემა. მრავალი წლების მანძილზე მიწისქვეშა გადასასვლელი მოუწესრიგებელი იყო. მოქალაქეთა უმრავლესობა ქალაქის ერთი ნაწილიდან მეორეში გადაადგილების ფას რკინიგზის ლიანდაგის გადაკვეთით ახერხებდა, რაც საფრთხეს უქმნიდა მათ სიცოცხლეს. მიწისქვეშა გადასასვლელის რეაბილიტაცია ხაშურის მუნიციპალიტეტის გამგეობის მხარდაჭერით ხორციელდება. სამუშაოები 2016 წლის ოქტომბერში დასრულდება და მისი ღირებულება 74.866 ლარს შეადგენს. პროექტით გათვალისწინებულია სანიაღურე სატრანსპორტო სისტემების მოწყობის სამუშაოები, ეგრეთ წოდებული ფილების დააგება, შეფუთვა შესაბამისი საკომუნიკაციო სისტემების, მოპირკეთება კიბის უჯრედების. მოსახლეობას დაეხმარება, რომ შეკავშირება მოახდინოს ქუჩების და უსაფრთხოდ გადაადგილდეს ნებისმიერ პირობებში. ადრე არ იყო ამის საშუალება, იმიტომ ავარიულ მდგომარეობაში იმყოფებოდა აღნიშნული მწვრთნელი გადასვლელი და საკმაოდ დაბალი იყო აღნიშნული მომსახურება აღნიშნული გვირაბით.